მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. 10 წლის მანძილზე ნაციონალურ მოძრაობამ ქვეყანაში გამოაცხადა ჩარიცხვის პოლიტიკა და ასაკობრივი წმენდის პოლიტიკა. პირდაპირ განაცხადა მაშინდელმა შინაგან საქმეთა მინისტრმა მანო მერაბიშვილმა, მან განახორციელა ასაკობრივი წმენდა. კანონმდებლობაში წაისახა ეს და ჩაიწერა უბრალოდ 65 წლის ასაკის შესრულება წარმოადგენს პირის საჯარო სამსახურიდან განთავისუფლების საფუძველს. Ეს არის კონსტიტუციის 14 მუხლის დარღვევა, ასაკობრივი დისკრიმინაცია, თუ ადამიანის შეესაბამება დაკავთანდებას, მისი კვალიფიკაცია, ცოდნა, გამოცდილება შეესაბამება დაკავთანდებას, ის უნდა დარჩეს და არც შეზღუდვა არ უნდა იყოს ასაკიანი ადამიანების მიღებაზე საჯარო სამსახურში. Ბევრი ასაკიანი ადამიანი უკეთესი მუშაკია, ვიდრე ბევრი ახალგაზრდა. Მე არ მინდა ახალგაზრდების ასაკობრივი დისკრიმინაცია, მაგრამ სახელმწიფო სამსახურში უნდა შეიძლებოდეს მიღება ნებისმიერი ასაკის ადამიანისა და არ უნდა იყოს განთავისუფლების საფუძველი მხოლოდ ასაკის შესრულება. ამიტომ დღეიდან, როდესაც მიღებული იქნება პირველი მოსმენით, ორი კვირის თავზე უკვე სამივე მოსმენით იქნება მიღებული ეს კანონი, ვეღარ განთავისუფლებენ საჯარო მოსამსახურეებს მხოლოდ ასაკის შესრულების გამო და ეს არის სწორი, ეს არის სამართლიანი და ეს არის სამარცხვინო პოლიტიკის შედეგების აღმოფხვრა, რომელსაც ახორციელებს და ახორციელებდა ნაციონალური მოძრაობა. რა თქმა უნდა, ეს ისე როგორი იქმედება, ამის ეხლა წინააღმდეგ წასვლა საკმაოდ არაპოპულარულია, თუმცა ისევ ვიმეორებ, ჩვენ უნდა ანგარიში გაუწიოთ ყველა იმ ადამიანს, რომელიც არის 60 და 65 წლის და ზემოთ, მაგრამ ამოდროულად უნდა გაუწიოთ ადამიანი, ვინც ამასაკამდეა და მასაც აქვს რაღაც კარიერული წინსვლის უფლება. ამავდროულად კიდე მინდა ერთი რამე აღნიშნო, რომ ის ადამიანი, რომელიც მიაღწევს ამასაკს 60 ან 65 ქალბატონი, 65 ბატონი, მას საპენსიო უზრუნველყოფა ასე თუ ისე აქვს. ის დღეს რაც არის საპენსიო პაკეტი, ეს არის 140 ლარი და რომელიც იზრდებოდა ჩვენი ხელისუფლების დროს და იმედი მაქვს ეხლაც გაიზრდება. ახალგაზრდებს, რომელსაც სამსახური არ აქვს, მაგრამ არანაირი სოციალური დაცვა არ აქვს, გადა 5 ლარიანი დაზღვევისა, რომელსაც პირდება ეხლა დღევანდელი მთავრობა.